მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე უნდა წარმოგიდგინოთ ასეთი საიტი, რომელსაც ქვია Mixdrop-ი. ყველას აინტერესებდა, აი ძალიან ბევრს აინტერესებდა და დღეს უკვე პრობლემაც გახდა CS:GO როგორ უნდა ვიშოვოთ უფასოდ, Garry's Mod-ი, Battleground-ი, რა ვიცი, ჰიზის კიდევაც და Payday Rocket League, ანუ ეს Forest-იც კიდევაც და ყველას, ანუ მეგობრებო, ყველას უნდა აი ეს თამაშები. მეგობრებო, ერთი საიტი აღმოვაჩინე, რომელსაც ქვია Mixdrop.ru. აქ არის ძალიან ბევრი თამაში უფასოდ, კიდე აქ არის ქვევით ჩამოვედით და ძალიან ბევრი თამაშია დამეთანხმებით. აქ არის მეგობრებო, ყველაზე მაგარი თამაშები Hard World-ი, Left 4, Left 4 Dead 2, Watch Dogs-ი, რა ვიცი, ძალიან ბევრი Forest-ი და ეს Rocket League და ეს და Battleground-იც არის და Hizzy-ც, Hizzy King of the Hill-ი. ძალიან მაგარია, ეს ძალიან მაგარი საიტია, ანუ ლინკი ქვევით მოაყრებ და როგორ უნდა ვიშოვოთ უფასოდ? ჩვენ შეგვიძლია დაბალ ფასში, აი ძალიან დაბალ ფასში ვიშოვოთ, ანდაც უფასოდ. ყველა აირჩევს უფასოდ ალბათ, მაგრამ გაფრთხილება, მეგობრების დახმარება გვჭირდება. კარგი, როგორ? პირველი, ეს არის ჩვენი მისიები, ასე ვთქვათ, ეს არის ჩვენ, ეს არა, ეს არის. ეს არის აქ ჩვენი მისიები და უნდა შევასრულოთ. მე მაგალითად გამოვიწერ აი ამის არხს, გამოწერილი და ვსიო, აქ დამიწერს აი ესეთ რაღაცას. გამოწერილი მაქვს, ანუ და ანუ ამას უნდა დავაჭიროთ. შემდეგ დავრეგისტრირდებით აი ამაზე, თუ ხართ დარეგისტრირებული, დავაწევთ following, ანუ გავუწევრიანდებით აი ამ GTA Online-ის რაღაცა, ანუ რაღაცა გრუპაში. შემდეგ გადმოვალთ, შემდეგ კიდე დავწვევით, შემდეგ აი აქ გადმოგვდებს ანუ რამეს, შემდეგ აქ დავაწვევით, დავალაიქებთ თანაც და following აქაც დავაწვევით. Follow, ანუ და ხო, follow დავაწვევით აი აქ. შემდეგ აი აქ დავლაიქებთ, აი ამას მივცემთ, მე მაგალითად მიცემული მაქვს აი ეგერ და შემდეგ შეიძლება კიდე following და დავუმატებთ კომენტარს. კარგი, აი აქ შევასრულეთ. ახლა ამების არხს გამოვიწერთ ყველას. გამოვიწერთ და მოგვცემს ანუ აი ლინკს. ლინკს მოგვცემს, უნდა გადავიდეთ აი ამ ლინკზე. ამაში მეგობრებო, ჩვენი მეგობრების დახმარება გვჭირდება, ძალიან გვჭირდება აი ჩვენი მეგობრების დახმარება, იმიტომ ჩვენ ვერ ვიზამთ, ვერა. აი აგერ არის, აი მეგობრებო, ეხლა მივუთითებ, აი აგერ არის კოდი, როგორც ხედავთ, კოდი არის, ეს კოდი მთლიანად უნდა გაივსოს და გვითხრას რაღაცა. ხო, აი და აი აქ ასე შევსებას დაიწყებს, როცა ამ ლინკზე გადავა ვინმე და მეგობრებო, აი ასე მოემატება და შემდეგ მოგვცემს Global Offensives. მე შემდეგ Steam-ზე გადავაგდებ და უფასო გვექნება. ეს იყო მეგობრებო სულ. აუცილებლად მეგობრებო, აუცილებლად გთხოვთ, აი გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, გადმოდით ჩემ აი ამ ლინკზე, რომელიც ქვევით აღწერაში იქნება. ძალიან გთხოვთ, აი ძალიან გთხოვთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ ჩემი არხი და მომავალ შეხვედრამდე, კარგად.